გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ ჰეშთეგებს, რომელთაც მოგვიანებით უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ. შტორმის შედეგად დაზიანებული სანაპირო ზოლი, კამპანია ვაქცინა გვიცავს, ბათუმის ცენტრალური პარკი, ახალი სკამები და საჭირო ინვენტარი. შემდეგ 45 წუთს სწორედ ამ საკითხებს დავუთმოთ. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და ასევე მოსაზრებების გაზიარება შეგიძლიათ გადაცემის ფეისბუქ გვერდზე. ახლა კი ივანე, დაუბრუნდეთ ჩვენს პირველ ჰეშთეგს. დაუბრუნდეთ პირველ ჰეშთეგს. ამდენიმე დღის წინ ძლიერმა შტორმა ახალი ბულვარის სანაპირო ზოლი დააზიანა. ჩამოინგრა სასეირნო ბილიკის ნაწილი. დაზიანებულია მიმდებარედ განთავსებული ინფრასტრუქტურაც. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც უხინალექის შემდეგ მსგავსი ვითარებაა ახალი ბულვარის მიმდებარედ. დაზიანების გამომწვევი მიზეზებისა და ეფექტური ნაპირსამაგრი მნიშვნელობის შესახებ ჩვენ გეოლოგ სტარიალ ტუსკიას გავესაუბრეთ და თემაზე ინტერვიუ მოვამზადეთ. მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და საუბარი დავიწყოთ ერთგვარად ვითარების გარემოს შეფასებით. რა სახის ზიანია ჩვენთვის თვალსაჩინო და რა შეგვიძლია ვთქვათ გამომწვევ მიზეზებზე? თქვენი შეფასებით ასევე საინტერესოა, რატომ ვერ დაიმსახურა ამ პრობლემამ სათანადო ყურადღება წლების განმავლობაში, როგორ ფიქრობთ? მადლობა მოწვევისათვის და მოგახსენებთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა და ეს ინტენსიური ხასიათი აქვს. ყველა შტორმის დროს თითქმის ამ ადგილას ვითარდება ეს პროცესი და იწვევს ამ დამანგრეველ ღონისძიებებს, რომელიც აშკარად გამოკვეთილია. აქ გამომდინარე ხდება იქედან, რომ თვითონ ზღვას აღარ აქვს იმდენი მასალა, რომ მოხდეს აი ამ დარღვეული სტრუქტურის აღდგენა. მე რაც გულისხმობ, ადრე იყო სპეციალური სამსახური დაახლოებით კომუნისტების დროს, რომელიც ისწავლობდა თლიანი ამ ზღვის დინამიკას, ხდებოდა მისი შეფასება, ხდებოდა ეროზიული უბნების გამოყოფა და ამ უბნებზე ინერტული მასალის შეტანა, ჩაყრა და ამის ხუთელი სამსახური იყო ამის. ასეთი 1981 წლიდან 92 წლამდე ამის შემდგომ ეს სამსახური გაუქმდა და იმის შემდგომ ძალიან აქტიურად ხდება ეს ზღვიური აბრაზია და იწვევს ამ სანაპირო ზოლის დაზიანებას. თვითონ ჭოროხის ნატანი ფაქტიურად შემცირებულია და არ შემოაქვს ნატანი, რომელიც დაახლოებით 1.6 მილიონ კუბომეტრი შემოქონდა ყოველწლიურად ჭოროხს შავი ზღვის სანაპირო ზოლზე. მართალია, აქედან 9 მეტი მიდიოდა კანიონში, რომელიც არ ხმარდებოდა პლიაჟში, მაგრამ რაც ხმარდებოდა, ეს იყო საკმარისი იმისთვის, რომ თითქმის აი ასეთი სიტუაციაში არ ჩავარდნილიყო. ფაქტიურად ეს სამსახური დღესდღეობით არ არსებობს და დამოკიდებულია თვითონ ბუნებრივ პირობებზე. როცა გარემოს დაცვაში მუშაობდი, ჩვენ ჩავატარეთ ღონისძიება ინერტული მასალის ხელოვნურად შემოტანა. დაახლოებით 100.000 კუბომეტრი ინერტული მასალა დავყარეთ აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე და აქედან მერე თვითონ ზღვამ გადაანაწილა ეს და გვქონდა ადგილები, სადაც ხდებოდა სანაპირო ზოლის გარეცხვა, იქ დაახლოებით 40 მეტრამდე ჰქონდა დაზე მაქსიმალური პლიაჟის მომატება. იყო ადგილები, სადაც 2-3 მეტრი, მაგრამ ეს ყველა დაზიანებული მონაკვეთი თითქმის აღდგენილი იყო და პლიაჟი გამოიწია წინა. რეალურად ადგილობრივებისთვის სახეზეა ყოველი უხვინალექის შემდეგ თითქმის მსგავსი სიტუაცია სანაპირო ზოლის მიმდებარედ. ერთია ხელოვნური კვების გზით ნაპირის გამაგრება და ასევე ბერმის აშენების ვარიანტი. აი თითოეულ მათგანზე რომ გვითხრათ. თქვენ ალბათ დაათვალიერებდი აქ ამ მოსვლამდე დაახლოებით 2 კილომეტრამდე თუ 1.5 კილომეტრამდე გაკეთებულია ბერმა, რომელიც თითქმის იქ არ არის დაზიანებული ნაპირი. ახლა მე მაგას არ მქონია მაგასთან შეხება და არ ვიცი თავიდან როგორ მოხდა, რა მეცნიერულ დონეზე მოხდა მაგის შესწავლა და გაკეთება. მე არ მქონია მაგასთან შეხება, მაგრამ მაგალითი ფაქტია, რომ იქ სადაც ჩასმულია ეს დიდი ლოდები, ჩაყრილია და გამაგრებულია სანაპირო, იქ წარეცხვა არ მომხდარა. ეს არის ძირითადად იმ მონაკვეთებში, სადაც ეს ბერმა არ არის გაკეთებული, მაგრამ აქ აი ამას ჩემი აზრით საოცრებლად ჭირდება იმინი შეტანა, იმინერტული მასალის და კვება, ან უნდა გაგრძელდეს ალბათ, მაგრამ
რომ გაგძელდე, ჩემი აზრით ეს პლიაჟი აუშნოებს. Რა ფაქტიურად პლიაჟი იკარგებ. Იქ სასასვლელად ზღვაზე უნდა წამოსვლე. ეს იკარგებ. ასეთი ბერნები ჩვენ ბევრი ქონდა. ქონდა მახინჯაურში, ქონდა წვანე კონზე, ქონდა პიშევიკებს უძახოდენ ახლა მე ბოდიში ასე რუსულად რომ ამბობ ბათუმის პლიაჟი იყო ერთი, სადაც დიდი ბერნები ჩაწყობილი იყო ეს ატონიანი ლოდის ქვები, რომლებიც სულყველა დაიძირა. ბათუმის გეოლოგიური სიტუაცია სულ სხვა. ეს შეიძლება იმუშაოს თურქეთში, შეიძლება იმუშაოს იმ ადგილებში, სადაც ძირითადი ქანებია, კლდოვანი ქანებია. მთელი ბათუმის ტერიტორია განლაგებულია მდინარე ჭოროხის დელტაზე. ეს მე მაქვს აქ ძალიან ბევრი ნაბურღი მაქვს, გაბურღული მაქვს და დაახლოებით 60-80 დაჟე მეტ სიღრმეებზე აქ ძირითად ქანებს ვერ წააწყდებით. არის ამ მდინარეული ნატანით შევსებული. ამიტომ აქ გეოლოგიური სიტუაცია სულ სხვაა, რომ ბერმამ გაუძლოს. დიახ, ბატონო ტარიელ, თქვენ ჭოროხის დელტა ახსენეთ და მნიშვნელოვანია, როდესაც ამ საკითხებს ვსაუბრობ გარდა რეგიონის გეოლოგიური მონაცემებისა და ბუნებრივი მოვლენებისა, ასევე ვისაუბროთ იმაზე, თუ ხელოვნური სახის ჩარევა რა გავლენას ახდენს ყოველივეზე. ჩვენ ვიცით, რეგიონში სხვადასხვა სახის მასშტაბის კაშხალი ჰესიაშენ და ასევე სანაპირო ზოლის ირგვლივ მიმდინარეობს მასშტაბური ჩენებლობები. აი ყოველივეს რა სახის გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ პროცესებში? ჭოროხს დაახლოებით 1,600,000 კუბომეტრი ინერტული მასალა ყოველ წელს შემოგონდა. დღეს რომ მიხვიდეთ ახლა თქვენ ჭოროხის სანაპიროზე და ან აჭარისწყლის სანაპიროს რომ გაუყვეთ, ფიშის მეც ვერაფერს ვერ ნახავთ. ხელოვნურად მოხდა მისი ამოღება და წამოღება და ამ შენებლობაზე გამოყენება. გარდა მაგისა გაკეთდა კაშხლები, რომლებმაც ამის გამტანურიანობა ძალიან შეამცირა და აქედან გამომდინარე დღეს ჭოროხს ფაქტიურად ნოლი აქვს შემოტანის. ახლა წარმოიდგინეთ, იმდენი ნატანი შემოქონდა, რომ გადიოდა თელპლიაში და ბათუმის საზღვაო სანაოსნოსთან ხდებოდა მისი აკუმულაცია, დაგროვება ხდებოდა და ყოველ წელს, როცა ეს სამსახური არსებობდა, დაახლოებით 25-30,000 კუბამეტრ ინერტულ მასალას იღებდნენ ანბანის კოშკთან. ბარჟები, სპეციალური ბარჟები იღებდნენ და მოქონდათ და ყრიდნენ იმ ცუდ უბნებში, სადაც შეჭმული იყო ზღვისას, ზღვის აბრაზია იყო მომთა და ამით კვებავდნენ და ამით არეგულირებდნენ მთლიან ამ სანაპირო ზოლს. ფაქტიურად დღეს ეს არაფერი აღარ ხდება რა. ფაქტიურად ეს გაუქმებულია ყველაფერი. მე ასე მგონია, ჩემი შეხებით მე არსად არ მინახია, რომ ვინმე მოსული იყოს ამ ბათიმეტრია შეესწავლოს სანაპირო ზოლის რა მდგომარეობა დღეს, რა შეიძლება ხვალმე ხდეს. თქვენ იცით, რომ აი ეს პლიაჟი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის წინ ქვიშას ყრიდა, აი იმ დონეზე იყო შეჭმული. და აი ამ სამუშაოებმ, ამ ინერტული მასალის ხელოვნურად შეტანამ და შევსებამ გამოიწვია ამ ნაპირის ამდენით მომატება. თქვენ წარმოგიდგენთ, დაახლოებით 40-45-50 მეტრია მომატებული პლიაჟი ბათუმის უნივერსიტეტიდან. ადლიაში მაგალითად აეროპორტის წინ 400 მეტრი მიწა წაღებული აქვს ზღვას. ათვისებული რა, შემოვიდა და შემოიჭრა და კიდე ერთხელ თქვი 2007 წელს მაგ 22 ოჯახი გადავიყვანეთ სხვა უსაფრთხო ადგილად. იმის გამო რომ სხვა პირდაპირ სახლში დამანგრეველი ტალღები დაანგრევს და სახლებს. რა მოხდება, თუ კი კლავ უყურადღებოდ არასათანადო უყურადღების ქვეშ აღმოჩნდება ეს საკითხი, რა რეალობა შეიძლება მივიღოთ? მოხდება ყველა შტორმის მერე, აი ეს ტელეგადაცემები, გადაღებები, ინფორმაციები. საქმე უნდა გაკეთდეს, ეს უნდა მოხდეს, ამის შესწავლა, ამის გაანალიზება უნდა მოხდეს. მე გველაპარაკებით მეცნიერული დონეს. დღეს ვერავინ ვერ გეტყვი თქვენ, რომ ხვალე ვინმე ადგება კარიერს, გამოყოფ, შემოიტანს, მაგრამ ეს აუცილებლად მოსაძებნი გზაა. მოიძებნოს უნდა გზები, რომელიც საიდან შეიძლება ამ ინერტული მასალის აღება, სად შეიძლება მისი დაგროვება, დაყრა, რომ მე სხვა, აი გეტყვით მე ერთ მაგალითს, 2000 წლებში, როცა ეს 100,000 კუბომეტრი, 60,000 კუბომეტრი ქონდა შემოტანილი და მოხდა შტორმული მოვლენა. ესე იგი, ერთ დღეში კიდე კარგი რომ საბუთები ქონდა გამზადებული, ყველა მანქანა მოიტანა, მძღოლი ხელსაწერდა იქ, კარიერზე იღებდა ის ხელსაწერ, მოკლედ მთელი დოკუმენტაცია გამზადებულიყო და 60,000 კუბომეტრი ინერტული მასალა აეროპორტის იმ დაყრილი ერთ დღეში, ერთმა შტორმა მთლიანად წაიღო.
წაიღო და გადაანა იმდენად სხვა ცოცხალი ორგანიზმია საჭმე ყובה ჭირდება მაგრამ ეს ყובה ამ მომენტში არის ეს ქვიშა და ეს ინერტული მასალა რომელიც მას ასაზდოებს და აცოცხლებს ბატონ ტარიელ არაერთხელ აღნიშნეთ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას მყისიერად თუ გრძელვადიან პერსპექტივაში შეჯამების სახით კიდევ ერთხელ შეგვიძლია რომ მიუყვეთ ასე ვთქვათ პუნქტობრივად თქვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი ახსენეთ და ასევე ერთგვარად რჩევა რეკომენდაცია შემდეგ უხნალექს როგორ უნდა შეხვდეს ქალაქი უფრო მეტად მომზადებული მე ვფიქრობ რომ ეს კომისია სანამ არ შეიკრიბება და სანამ აზრი არ გამოითქმება საბოლოო შედეგი, იმიტომ რომ ეს ასე უცბად არ ხდება. ჯერ უნდა კარიერის მოძებნა, საიდან შეიძლება ამ ინერტული მასალის, მერე უნდა მოძებნა ადგილი, სად შეიძლება მისი დაყრა და როგორ შეიძლება ეს გადანაწილდეს. ეს მთელი პროცესი ამას ყველადღიური საქმიანობა ჭირდება. რა ყველა დღე ჭირდება რომ შევიკრიბოთ, ჩამოვყალიბდეთ, სად შეიძლება მოძებნოთ ის ინერტული მასალის ბაზა რომ ავიღო და შემოვიდეთ. ახლა დღეს რომ წავიდეთ ჩვენ ფაქტურად ბათუმის ირგვლივ არსად კარიერი არა. ფაქტურად რომ აუყვეთ ახლა ჩვენ ჭოროხის წყალს, აუყვეთ აჭარის წყალს, აჭარაში გეუბნები და სხვა მხრიდან ახლა სად უნდა შემეიტანო, მაგრამ ოქროს ფასი გახდება მან. შეიძლება მაგ დროც დადგეს რომ სხვა რეგიონიდან შემოვიტანოთ და ჩავყაროთ. იმიტომ რომ აი მდინარეული მასალა დამუშავებულია, ხომ აი რა სწორად გიხსნით ალბათ და დამუშავებულია ქვარგვალი ზღვის მასალას ეშასამე, მაგრამ კლდოვანი ქანი რომ ავაფეთქოთ, თქვა და მისი დაფშნა მოახვედროთ, ეს ძალიან წვრილკუთხედია, შეიძლება ფეხი გაიჭრას პლიაჟზე ჩასვლის დროს. ამიტომ ეს ყველაფერი გათვლადია, უნდა გაითვალოს და მოხდეს ამის შეჯამება, საერთო ამ კომისიის ამ შეაჯამოს უნდა რომ რომელი ვარიანტი ჯობია, როგორ ჯობია. იყო პერიოდი და ბათუმის პლიაჟიდან იღებდნენ. ინერტულ მასალას გაქონდნენ მშენებლობაზე ხმარობდნენ. მერე მიხვდნენ რომ კატასტროფა ხდებოდა. ერთმა დაიფაროს. 5-6 წელიწადში აქ პლიაჟი მიადგეს. რატომ დამხელა სახლი ამას? ეს არ გაჩერდება. ამას თუ ჩვენ ხელოვნურად არ ყვებით, ეს შეჭამს ამ ნაპირს და მოადგება ამის ამხელა დაყუდებულ სახლს. ამიტომ ეს ამათ ინტერესიცა, თქვათ იმ შენებლის ინტერესიცა, რომ ეს ყველა ერთად დავდგეთ გვერდში რაღაცნაირად, ან თუ გნი გესები რომ აშენდა თუ კაშლები აშენდა, რაღაც წელიწადში ერთი 50000 კუბამეტრი ინერტული მასალის ფული დატოვონ, ან რაღაც დატოვონ, რომ შესყიდვა მოხდეს. ეს სახელმწიფო ინტერესია, ეს არ არის ტარიელ ტუსკიას ინტერესი და არ არის ვიღაც ინტერესი. ესე სახელმწიფო ინტერესი. ამიტომ რაღაცნაირად სახელმწიფოებრივად უნდა მიუდგეთ ამ თემას, რომ გადავარჩინოთ ქალაქი. დიდი მადლობა ბატონ ტარიელ, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის საკითხი და ვითარება, რომელიც ეხება ყველას და ვიმედოვნოთ, რომ დროული იქნება. მეკნება თქვენა რომ აი თქვენად ტელევიზიამაც მოითხოვოთ რომ ეს კომისიები შეიქმნას. იმიტომ ეს არ არის ჩემი ინტერესი, შენი ინტერესი და ვიღაც ინტერესი. ეს არის ქალაქის ინტერესი და ხვალინდელი დღეს ინტერესი. ჩვენ აქ ვილაპარაკო და ხვალ ისევე აგი ისეთი სიტუაცია შესასწრაფოდ გადასაწყვეტ საკითხებია. მადლობა ბატონ ტარიელ რომ მიყავით ინტერვიუს თმარი. ზოლის დაზიანების მასშტაბისა და სამოქმედო გეგმის შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად ჩვენ ქალაქ ბათუმის მერიას მიუმართეთ პრესსამსახურთან კომუნიკაციის შემდეგ მერიის წარმომადგენელს კონკრეტულად ჩვენი გადაცემისთვის კომენტარი არ გაუკეთებია შემოიფარგლნენ ზოგადი ინფორმაციით რომ ამ ეტაპზე სამუშაო ჯგუფთან ერთად დაწყებულია კონსულტაციები ნაპირსამაგ სამუშაოებთან დაკავშირებით თუმცა ჯერჯერობით არ არის ცნობილი კონკრეტული გადაწყვეტილება ან სამოქმედო გეგმა სანაპირო ზოლის აღდგენით თუ გამაგრებითი სამუშაოების შესახებ. კი, ახლა კი ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას გაგაცნობთ. საქართველოში გასული დღეღამის განმავლობაში დადასტურდა კორონავირუსით ინფიცირების 22454 შემთხვევა. გარდაიცვალა 53 პაციენტი. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ცნობით დადასტურებული შემთხვევებიდან უმრავლესობა ომიკრონის შტამს უკავშირდება. ეპიდემიოლოგები კვლავ გვირჩევენ მიუყვეთ ძირითად რეკომენდაციებსა და გავიკეთოთ COVID საწინააღმდეგო ვაქცინა, რათა არ გადაიტვირთოს პირველადი ჯანდაცვის რგოლი და მოქალაქეების უფრო დაცულად ვგრძნობდეთ თავს. ჰეშთეგის კამპანიიდან ვაქცინა გვიცავს, ჩვენ კვლავ შემოგთავაზებთ ვიდეო ამბებს, სადაც რესპონდენტები COVID პანდემიასა და ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებენ.
მე ვარ გიგა ჯიჯავაძე, საზოგადოებრივი მაუწყებელი, საჭარის ტელევიზიის და რადიოს თანამშრომელი, გადაცემა დილის ტალღის წამყვანი. დაახლოებით თვენახევრის წინ გავიკეთე სინოფარმის აცრა. ზოგადად გავაწყვიტე აცრის გაკეთება. ქვეყანაში ზოგადად ფონი იყო უარყოფითი აცრის მიმართ, მაგრამ ნუ ამას რა თქმა უნდა არ შეუშინდი, იმიტომ რომ ჩემთვისაც და ძალიან ბევრი ადამიანისთვისაც დარწმუნებული ვარ, აცრა არის ყველაზე მაგარი ეტაპი, რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ სხვა ადამიანებისთვის, არა მარტო საკუთარი თავისთვის, არამედ სხვა ირგვლივ გარშემოყოფებისთვის. რომ თქვა, რომ არ იყო რაღაცნაირად ხელვის პროცესი, ის რომ არ ვიცოდი რა შეიძლება შემდეგ მოყოლილიყო აცრის გაკეთებას, მოგვატყოთ, რა თქმა უნდა, იყო შიშის ფაქტორი, მაგრამ ესაც აცრა გავიკეთე და იმ ოთახს, სადაც დაყონების ოთახი ქვია, 40 წუთი ვიყავი, მხოლოდ და მხოლოდ იყო აი ეს ზეგავლენის ეიფორია, არანაირი წამლის ზემოქმედება და თქო ვაქცინის ზემოქმედება არ იყო. ეს იყო უბრალოდ საკუთარ თავში შიშის დამარცხების რაღაცა 40 წუთიანი პერიოდი, რომელიც სრულიად უმტკინეულოდ დამთავრდა და ამიხარია, იმიტომ რომ მეორე აცრეს საერთოდ აი ელემენტარული შიშის ფაქტორიც კი გადალახული მქონდა, იმიტომ რომ ნამდვილად აუცილებელია, საჭიროა და ერთადერთი გზა იმისთვის, რომ დღეს ჩვენ ერთმანეთს ვეკონტაქტოთ შვილთან, დედასთან, მამასთან და ასე შემდეგ არის აცრა, იმიტომ რომ ალბათ ბევრ ადამიანს უნდა აწუხებდეს ის პასუხისმგებლობა, მე ანტივაქსერებზე მაქვს საუბარი, ბევრ ადამიანს უნდა აწუხებდეს ის ფაქტორი, რომ მისი დამოკიდებულებით იმ მიდგომით, რომ აცრა არ უნდა გაიკეთო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა 5G დაიჭირო, Bluetooth-ი და ასე შემდეგ, მსგავსი ტიპის დამოკიდებულება აზიანებს არა მარტო მას, არამედ იმ ადამიანებს, ვინც ირგვლივაც მუშაობს, ცხოვრობს თუ ასე შემდეგ. მეგობრები, ათესაობები, ქალაქელები დავკარგეთ ამ ვირუსის გამო, იმ დამოკიდებულების გამო, რასაც ქვია ვირუსი არ არსებობს. მე რა ყველას მინდა მოუწოდო, თუ რაიმე ელემენტარული პატივისცემა მაქვს ვინმეს მიმართ და ჯერ ისინი არაც ისინი, პირველ რიგში ჩემს მეგობრებს მიმართ, იმიტომ რომ სამწუხაროდ არიან ჩემს ამეგობროსიც ადამიანები, ვინც ამბობს, რომ მოდი ყველამ გაიკეთოს და როდესაც ყველას ექნება გაკეთებული, ნუ მე აღარ დამჭირდებაც. აი ეს არის ყველაზე მტკივნეული, ყველაზე დანაშაულებრივი პოზიცია ჩემი აზრით, როდესაც ამბობ, რომ აცრა გაიკეთოს სხვამ და მე ამით აცრას გადავრჩები. ფიქრი, როდესაც აცრის გაკეთება გადავწყვიტე, იყო ის, რომ ყავს მცირეწლოვანი შვილი და მე მისთვის გავიკეთე, მარტო ჩემთვის არ იყო, მე გავიკეთე მისთვის და მე იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩემს ირგვლივ იყო. და საკუთარ თავს ყოველთვის უსმედი ესეთ კითხვას, შენ რომ დღეს აცრაზე უარი თქვა, ხვალ ვის შეიძლება ამით ზიანი მოუტანო და იმდენი ადამიანი წარმომიდგა ჩემს ირგვლივ ამ ფიქრებში, ჩემი მოხცებული ბებია, მეგობრები, ადამიანები, რომელსაც ყოველდღურად ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ხვდები, რესპონდენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, პირველი კითხვა ალბათ საკუთარ თავს უნდა დაუსვათ, ყველამ ჩვენთანგანმა, რა სარგებელი შეიძლება მოუტანოთ ჩვენი აცრი ჩვენს ირგვლივ ყოფებს და მე პირველ რიგში ჩემი შვილისთვის გავიკეთე ეს რაცა და რავი, თუ ესე დაუფიქრდებით, რომ ამას მარტო საკუთარი თავისთვის და საკუთარი ჯანმრთელობის არ ვიკეთებთ, იქნება ყველაზე მაგარი და დარწმუნებულა ფიქრის არ დაჭირდებათ, როდესაც ამაზე იფიქრებ და კითხვას პასუხს გასცემთ საკუთარ თავში, დარწმუნებულა მეორე დღესვე წახვალ და ცოცხალ რიგში დადგებით რაც ის გასაკეთებთ. რამდენიმე კვირის წინ პირადად ჯანმრთელობის პრობლემა შემეკვნა და მივედი ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებაში და ვნახე ადამიანები, რომელსაც რამოდენიმე დღე არც კი უძინიათ იმისთვის, რომ ის ადამიანები, პაციენტები, რომელიც სიკვდილს ებრძვის, რეანიმაციაში არიან, პალატებში არიან, მათთვის სიცოცხლე შეინარჩუნონ და მივხვდი, რომ კიდევ უფრო მეტად დავაფასე ჩემი გადაწყვეტილება, რომ აი ამ ადამიანებისთვის, ჩემი შვილისთვის და რა თქმა უნდა ექიმებისთვის ღირს აი ეს ერთი რაღაცნაირი წამიანი ტკივილი, რომელსაც ნემსის დარჭობა ქვია ხარზე. ნამდვილად ღირს, ეს ადამიანები აკეთებენ ძალიან ძალიან მაგარ საქმეს და ამ ადამიანების უკან დგანან კიდე ოჯახის წევრები, რომელიც მათ ყოველდღიურად უშვებენ ომში. შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ახლა ვართ ომში, რომელსაც ქვია უხილავი მტერი COVID-19.
გადაცემის შემდეგი ნაწილი მწვანე და სარეკრეაციო სივრცეების მნიშვნელობასა და განვითარების ხედვაზე საუბარს დაეთმობა. Კონკრეტულად კი თემატურ ინტერვიუში ბათუმის ცენტრალურ პარკზე ახალ სკამსა და საჭირო ინვენტარზე ვისაუბრებთ, ასევე იმ საკითხზე, თუ რამდენად არის მოქალაქეთა განწყობა და საჭიროება გათვალისწინებული ქალაქისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაჭრის დროს. ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად, როგორ იცვლებოდა ბათუმის ცენტრალური პარკის ფუნქცია, დანიშნულება ინტერვიუ ივანემ თამარ მამაიშვილთან ჩაწერა. ის ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის კოორდინატორია აჭარის რეგიონში. Tako, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Ჩვენი მთავარი თემა არის ბოლო საკითხი, რომელიც ყველაზე მეტად აქტუალურია ბათუმელებს შორის და არა მხოლოდ ეს არის ახალი ინვენტარი, რომელიც ბათუმის მერიამ შეიძინა პარკისთვის. Საუბარი მაქვს სხვადასხვა ტიპის სკამზე. Გარდა ამისა, ასევე არის სკულპტურებიც, რომელიც განთავსებულია პარკის ტერიტორიაზე. Ბევრი მოქალაქე უჩივის იმას, რომ ეს სკამები არის არაფუნქციური, მათ რეალურად ვერ იყენებენ, არის ქვის, არის ცივი და არ არის იმ გარემოს თუ შექმნილი, რომელ გარემოშიც ისინი განათავსეს. საუბარი გვინდა დავიწყოთ სწორედ ამ ტიპის გადაწყვეტილებებზე, როდესაც ამ შემთხვევაში მერია ადგილობრივი ხელისუფლება იღებს ამ ყველაფერს უსწრებს წინ თუ არა მოქალაქეთა მაგალითად საჭიროებების კვლევა. ეკითხებიან თუ არა მოქალაქეებს საკუთარას და რატომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ამ თანამონაწილეობის კომპონენტი ქალაქის განვითარებისას. მეც მოგესალმებით, მადლობა საკითხით დაინტერესებისთვის. პირველ რიგში ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ბათუმის ცენტრალური პარკი არის ერთადერთი ურბანული პარკი ქალაქში, რომელიც ბულვართან ერთად არის საკმაოდ ძველი და ისტორიული, მართალია ძეგლის სტატუსი არ აქვს, მაგრამ ისტორიული ადგილია, ძალიან საყვარელი, გამორჩეული ადგილი ბათუმელებისთვის. ამ პარკის მომხმარებლები სწორედ მოქალაქეები არიან, დიდწილად ადგილობრივი მაცხოვრებლები და ხედავთ ხო, როგორი ხალხმრავალია პარკი და უკვე მისი დატვირთვა იმდენად გაიზარდა, ვეღარ ციტავს პარკი და რაღაცა ტიპის ცვლილებები ამხრივ, რომ უფრო მეტი მომხმარებელი, უფრო მეტი ვიზიტორი აიტანოს პარკმა, ამხრივ არის საჭირო. რა თქმა უნდა, როდესაც თვითმმართველობა, რომელიც ჩვენი დაქირავებულია და ჩვენი გადასახადებიდან გადახდელი ფულით გეგმავს სხვადასხვა პროექტებს, მათ შორის სკამების დადგმა იქნება თუ სხვა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ სივრცის მომხმარებლებს უნდა გვეკითხებოდეს პირველ რიგში, რა გვინდა აქ და რა გვირჩევნია. სკამების ნაკლებობა და ინვენტარის მოძველება იყო ამ პარკის პრობლემა და კარგია, რომ ამას მიაქცია თვითმმართველობამ ყურადღება, თუმცა ეს იმდენად არაეფექტური გამოდგა ამის გამოხმაურება. იმიტომ პირველ რიგში ალბათ, რომ მოქალაქეებს არ კითხენ და მათი აზრი არ იყო გადამწყვეტი. მაშინ როდესაც გვახსოვს წინათვეებში, ხო, ადგილს ვერ იპოვიდი პარკში, ეხლა ცარიელი ქვის სკამები არის ბლომად. ეს რა თქმა უნდა პრობლემა და ეს ძალიან თვალხ აშკარად ყოველგვარი შემოლამაზების გარეშე მიუთითებს იმაზე, რომ მერიას წინასწარ არ უკვლევია მოქალაქეების განწყობები და არ უკითხავს მათთვის, თუ რა ერჩივნათ მათ ამ პარკის მომხმარებლებს, ამ პარკში მომსვლელებს, დედებს, ბებიებს, ბაბუებს, ახალგაზრდებს რომ ყოფილიყო. ესეთი განცდაც გაჩნდა, ხო? თითქოს ხო არ ცდილობენ ჩვენ განდევნას პარკიდან, ისეთ გარემოს გვიქმნიან, რომ აქ რაღაცა თავშეყრის დროის გატარების შესაძლებლობას გვისპობენ და მართლაც არ არის აზრს მოკლებული ეს განცდა. როდესაც თემას ვამზადებდით, ვკითხეთ მოქალაქეებს, თუ რა მოსწონდათ, რა არ მოსწონდათ პარკში და განსაკუთრებით მათ საკუთარი დამოკიდებულება წარმოაჩინეს იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ ბოლო პერიოდში მივიღეთ, საქმე ეხება სწორედ აღნიშნულ სკამებს და სკულპტურებს, რომელიც ბოლო პერიოდში მაღალი საზოგადოებრივი ინტერესით სარგებლობს. არა კომფორტულია. ძველი რო იყო, ის კარგი იყო. ეს არა კომფორტულია. ჰაერი არის, ყველაფერი არის, მაგრამ აი სკამები რაცა ვერ მომწონს მე. ჟივარ და არ მეცივება და ჩემი აზრით ეს კამები არ არის კომფორტული, იმიტომ რომ ადვილად ისრება და ჩემი აზრით ხის ხები უფრო კარგი იქნება. უფრო ადამიანები სეირნობენ, ჯდებიან და ესა მაინც უფრო არის ქვა და ფიქრობ ხის ჯობრები უფრო ჯობს. ცენტრალურ პარკში ალბათ ხის კამები ჯობია, იმიტომ რომ უფრო კარგი იქნება, ეხა ზამთარია და ძალიან ცივა რა. ცივი სკამები ძალიან. უფრო იქეთ აი იქეთ ხარეს ხის კამებიც დამხვდა. ამიტომ ანუ ხის კამებიცა და ანუ ეს კამებიც რო იყოს არ მაქვს პრობლემები. კომფორტულია ჩვენთვის და ვფიქრობ რომ ყველა თინეიჯერს მოეწონებოდა და ასევე მოხუცებსაც, იმიტომ რომ საპიკნიკე ადგილივითა. მიხვდი იმისა რომ ვიზუალურად კარგად გამოიყურება თავის ფუნქციას მაინცდამაინც კარგად არასრულებს, იმიტომ რომ არა იმდენად კომფორტული როგორც ხის კამები იყო ძველი და ეს ახლები რო არის. ძალიან ცივია, ეხა ვერ დაუჭექი ნახე ხის კამებს იგი რა ცოტა ვიგზნო, ცოცხალი ვარ რა. ინტერნეტ გვერდზე მაინც უნდა იყოს განთავსებული მონაცემი და ნიმუში იმისთვის რომ ის დადგმას აპირებენ, იმიტომ რომ
აი ესე აიღეს და დადგეს და კი მივიღეთ ცივი გაყინულის კამები რა. ძალიან ცუდი. ფუნქციურად არ არის გამართლებული, იმიტომ რომ უკუთესია რამე ისეთი მასალა იყოს, ზაფხულში თბილი არ იქნება ზედმეტად, ზამთარში ზედმეტად ცივი არ იქნება, ასე რომ ფიქრობ ეგ არასტორი გადაწყვეტილება იყო ჩვენი ხალხიდან ამომდინარე. ძელი მანძილის გავლა უჭერთ და ყველა 100 მეტრში და ყველა 50 მეტრში თუ თითო ურნა იქნება, ამით მეტაც სუფთავი იქნება შენარჩუნებული პარკებში. ერთად მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის, სწორედ და გარემოს ცვლილება ამჩნულ პარკს არაერთხელ არაერთ გზის ახსოვს, თუნდაც სივსითი მოწყობის ცვლილება ასლან აბაშიძის პერიოდიდან დაწყებული და ასევე ამ პარკის თქვათ სხვადასხვა ტიპის ფუნქციები დატვირთვა. ლაშა კომახიძის დროს იყო ესეთი მიდგომა, რომ თქვათ კომერციალიზაციის საკითხი პარკის, ხო, ფაქტობრივად აქ ატრაქციონებიც მოეწყო, სადაც ფასიანი ატრაქციონები, სადაც ასევე მოქალაქეებმა გამოთქვეს წუხილი, რადგან ფაქტობრივად გაუძვირდათ ამ ტიპის ატრაქციონების აღგებლობა. საინტერესოა, ხელისუფლებები ზოგადად ამ სივრცეს როგორ უყურებდნენ, რა ფუნქციას ანიჭებდნენ და თქვენ თქვით ეს ფრაზა, რომ შეიძლება ესეთი განცდა თითქოს პარკიდან მოქალაქეების განდევნა უნდა და თქვათ რაღაცა სხვა ტიპის ობიექტები ცურ თქვათ აქაურობის დაკავება. პირველ რიგში პარკს აქვს რეკრეაციული ზონის სტატუსი და ეს გულისხმობს რეკრეაცია ასოცირდება დასვენებასთან, ხო, მწვანე გარემოში ყოფნასთან, ბევრი რაღაცა თავისუფალი სივრცე, ბალახი, ხეები, სიმწვანე, სიწყნარე. პარკი მდებარეობს ქალაქის შუაგულში, ხო, და რა თქმა უნდა ინტერესი მის მიმართ არის და არაერთი მაგალითი გვახსოვს უახლოეს წარსულში, როდესაც რეკრეაციული ზონის ხარჯზე მშენებლობები, არც სამშენებლო პროექტი განხორციელებულა და ეს ჩვენთვის არახალია და ეს შიშები, რომ შესაძლოა პარკშიც მოხდეს მსგავსში ჩარევა, ყოველი ხელისუფლების დროს გვაქვს საზოგადოებას. თქვათ, ამას კიდეც ხატყობს ბულვარში ბოლოს მიღებული გადაწყვეტილებები, იგივე ბულვარის ტერიტორიაზე შეჭრა და იქ სასტუმრო კომპლექს ამბასადორის მშენებლობა. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც ზოოპარკის გადატანაზე დაიწყო საუბარი, იგივე ლაშა კომახიძის მერობის დროს პარკის კომერციალიზაციის კონცეფციაზე დაიწყეს ასევე მსჯელობა, მაშინ ითქვა, რომ აქ შესაძლოა ჩადგენ კორპუსები და ადგილობრივ მაცხოვრებლებში ეს აზრი საკმაოდ გავრცელებული იყო, სხვადასხვა ტიპის ჭორები. ხო, ნუ რაღაცა ჩნდებოდა განცდა, რომ თითქოს საზოგადოებას კულსაც უსინჯავდნენ. თუმცა, ნუ საბოლოო ჯამში ჯერჯერობით ამის ნიშნები ეხლა ამ ეტაპზე არ ჩანს, მაგრამ ამის საფრთხე ნამდვილად არსებობს. იგივე ასლან აბაშიძის პერიოდიდან რომ დავიწყოთ, თქვათ, იმან კიდე თავისი ჩარევებით ტბას შეუცვალა ფორმა, ხეები მოჭრა და ასე შემდეგ. ნუ შემდეგ მიხელ სააკაშვილის მართველობის პერიოდში სახელი შეეცვალა ბევრჯერ და აქაც ხო რაღაცა ცვლილებები განხორციელდა. შემდეგ უკვე ქართული ოსნების მართველობის პერიოდში ისევ თქვათ ეს ატრაქციონები დაიდგა, გაძვირდა მოხარბელს, გაუძვირდა პარკში ვიზიტი და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი გრძელდება, მიმდინარეობს და რომ ეს ჩარევები არ იყოს პარკისთვის საზიანო და იყოს საზოგადოებისთვის სასარგებლო, პრევენციულად არის საჭირო, რომ საზოგადოება იყოს ჩართული პარკის განვითარებაში. მთავარი თემა ასევე ჩვენი საუბრის არის ბათუმის ცენტრალური პარკი და მისი განვითარების მოქალაქეთა ხედვა. ეს არის მერდგვარი კვლევა, ეს კვლევაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ რას ეხება და აი ამ ნაწილში თუ დაკმაყოფილდა სწორედ მოქალაქეთა ჩართულობის კომპონენტი, რა გამოიკვლიეთ, ვის აკვირდებოდით და რა იყო ეს ძირითადი საკითხები, რაც ამ კვლევამ მოკლედ უფრო ხილული გახადა საზოგადოებისთვის. ჩვენი ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრი განათლების პროგრამის ფარგლებში კრებს საზოგადოების აქტიურ წევრებს და ცდილობს მათთან ერთად ადგილობრივ საკითხებზე იმსჯელოს შექმნას დოკუმენტები, მოაწყოს შეხვედრები და ასე შემდეგ. USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით ვაკეთებთ ამ პროექტს, ეს მინდა რომ აღნიშნო, ამერიკელების თანადგომა ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალურია. მოკლედ და ამ პროექტის ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ ადამიანებს არამხოლოდ მოესმინათ, ვთქვათ, აქტივიზმზე, დემოკრატიზაციაზე, ამ პროცესებზე ლექციები, არამედ თვითონ ემოქმედათ და მიღებული ინფორმაციის ხარჯზე ისეთი ადგილობრივი საკითხები შეერჩიათ, რაც მათთვის იქნებოდა საინტერესო და მტკივნეული. და სწორედ ცენტრალური პარკის თემა იყო გასულ წელს ჯგუფის საკვლევი თემა და საკმაოდ კარგი დოკუმენტი შექმნეს. რამდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდა ჯგუფი, ჩაატარეს რესურსების გარეშე, აბსოლუტურად მოხალისებურად, არანაირი ბიუჯეტი არ ქონია ამ ჯგუფს თვითმართველობისგან განსხვავებით და ფოკუს ჯგუფების კვლევაც ჩაატარეს, გამოკითხეს ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე მოიგზიეს ანალოგ
ტექნოლოგიები, როგორ ხდება განვითარებულ ქვეყნებში ურბანული პარკის დაგეგმარება, მართვა. შორს რომ არ წავიდეთ, ჩვენს დედაქალაქში როგორ მოხდა ურბანული პარკების რეაბილიტაცია და რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი ხარჯები, რომელსაც ვერ გაწევს თვითმართველობა დაინტერესების შემთხვევაში, ხო? და რაღაცა მივედით დასკვნებამდე და შევიმუშავეთ რეკომენდაციები. პრინციპში ეს არის მზა დოკუმენტი, რომელიც შეუძლია მერიამ თვითმართველობამ დაინტერესების შემთხვევაში გამოიყენოს სახელმძღვანელოდ და რაღაც ამაზე დაყრდნობით იმუშაოს პარკის განვითარების კონცეფციაზე, პარკის უფრო საზოგადოებასთან დაახლოება. და ახლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც მე პირადად და ასევე მოქალაქეებს, რომლებიც ჩვენს გადაცემის პარკებში გამოვკითხეთ პარკში, ეს იყო ის სერვისები, რა სერვისების მიღებაც შეძლოთ პარკში. საინტერესოა კვლევის შედეგად, რომელიც ფოკუს ჯგუფებთან კომუნიკაციას ეხებოდა, რა სერვისებზე გამახვილეს რესპონდენტებმა ყურადღება, რა იყო ზირთად სერვისები, რაც მათ ჭირდებოდათ პარკში, თუმცა დღეს არ გვაქვს რაღაც მიზეზების გამო. მაგალითად, იგივე სკამებს რო დაუბრუნდეთ, გარე ინვენტარი იყო ერთ-ერთი თემა, თუმცა არ იყო ყველაზე მთავარი პრობლემა პარკში. სხვა ბევრი პრობლემა იყო. დაწყებული ატრაქციონებიდან, რომლებიც არის საკმაოდ ძვირი და მშობლებისთვის დისკომფორტის შემქმნელი, მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ალტერნატიული უფასო გასართობის სივრცეები პარკში არ არსებობს და ურბანული პარკის დანიშნულება სწორედ ეს არის, რომ უფრო მეტად დატვირთული იყოს უფასო ბავშვებზე მორგებული სივრცეებით, ახალგაზრდებზე მორგებული სივრცეებით. ხო, ასევე გამოიკვეთა თქვათ ის, რომ რაღაცა გარკვეული ტერიტორიები მისაკუთრებული იქნა, თქვათ იგივე გულის ფორმის სკულპტურა რო არის, ხო? ასევე გამოიკვეთა პარკირების პრობლემა, რაღაც ტერიტორია, იცით, რომ დელფინარიუმის მიმდებარედ არის მოასფალტებული და გადის ცენტრალური გზა, ანუ რეკრეაციული ზონის ხარჯზე. ჩვენ მსხოლებს ვუქნით კომფორტს და რაღაცა გზას ვუჭრით, ხო? ანუ ეს პრობლემის გამოიკვეთა, რომ ამას თან გარდა იმისა, რომ რეკრეაციულ ზონას წაერთვა რაღაცა ნაწილი, გარდა ამისა არის საფრთხის შემცველი იგივე ბავშვებისთვის. ნუ გამოიკვეთა განათების პრობლემა, რომელიც ამ გზამკვლევზე მუშაობის პერიოდში ნაწილობრივ მოგვარდა ტრისირგლებ, თუმცა პარკის შემოსასვლელებში 6 ქუჩა უერთდება პარკს, ხო? შემოსასვლელები კვლავ ჩაბნელებულია. გამოიკვეთა ტბის წყლის ხარისხი და ნუ ასევე ზოოპარკი, რომელიც იყო პრინციპში ამოსავალი წერტილი ამ დოკუმენტზე მუშაობისას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, მიღებულია გადაწყვეტილება რამდენიმე წლის წინ ზოოპარკის გადასვლის შესახებ და ტერიტორიაც არის შესყიდული ბათუმის ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე, რო გადავიდეს ზოოპარკი. ამიტომ რა გაკეთდება აქ? ეს მოქალაქეებს აწუხებთ და რომ ნამდვილად ხომარ, ან მათ უნდა დარწმუნდება და რაღაც გარანტიები იმაში, რომ აქ ხომარ ჩაიდგმება კორპუსები. ჩვენ შევეხმიანეთ ქალაქ ბათუმის მერიას, სადაც ეს პრობლემები ჩამოთვალეთ, თუმცა ამ პრობლემებზე პასუხისმგებელი რამდენიმე უწყება დაგვისახელეს. თქვენი აზრით, მართვის მსგავსი პრინციპი, როდესაც ერთი პარკია, ერთი პარკი, მნიშვნელოვანი პარკია ჩვენს ქალაქში და ამდენი პასუხისმგებელი პირი ხავს აქ არსებულ ვითარებას, ეს დადებითად აისახება თუ არა აქ მიმდინარე ცვლილებებზე, თუ კი რატომ და თუ არა რატომ? პრინციპში ეს რაღაცა ქაოსური განაშენიანება თუ რა ვიცი განვითარება ჭყალებში პარკის დაიწყო უფრო მათ შემდეგ, რაც პარკის ადმინისტრაცია გაუქმდა. პარკს ყავდა ადმინისტრაცია და მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უფრო თანმიმდევრული იყო მისი განვითარება. მაგალითად, იყო ქვიშის მოედანი ბავშვებისთვის. მაგალითად, იყო ბანერები, რომ ძაღლების შემოსვლა პარკში არ შეგნო და ასე შემდეგ, რომელიც აი ეხა თუ არის შემორჩენილი იმ პერიოდისა. მაგალითად, ესეთი ნარგავები კი კარგია პარკისთვის, მაგრამ ესე ქაოსურად რაღაცა ხეების დარგვა არ ხდებოდა ხოლმე მაშინ პარკში, ხო? და რაღაც ეგ პროცესი თითქოს იყო მეტად თანმიმდევრული. ვერ ვიტყვით, რომ იდეალური, თუმცა გაცილებით უფრო თანმიმდევრული და დაგეგმილი. მას შემდეგ, რაც პარკს არ ყავს ერთიანი ადმინისტრაცია, ამ ტერიტორიას კურირებს რამდენიმე მერის რამდენიმე სამსახური. მაგალითად, ტბას ბათუმის წყალი, თქვა კეთილმოწყობა იმ მსგავსი ინვენტარის შეძენას, გამწვანება, თქვა გამწვანების სამსახურის პარკირებას, სხვა სამსახური და ასე შემდეგ. ეს მათ შორის კომუნიკაცია არ არის ჰარმონიული, რაც გადაწყვეტილებების მიღებაზეც რა თქმა უნდა აისახება და ერთ-ერთი რეკომენდაცია და პრობლემას ჩვენს დოკუმენტში სწორედ ეს იყო დასმული, რომ პარკის დივერსიფიცირებული მართველობა ხელს უშლის მის ჰარმონიულ განვითარებას და მნიშვნელოვანი რაღაც ერთიანი ადმინისტრაციის შექმნა. კონტრარგუმენტი შეხვედრებზე ამაზე რაც მოვისმინეთ, ჩვენ ხვდებოდით პარალელურად გზამკვლევზე მუშაობის და თვითმართველობის წარმომადგენლებს, თქვა საკრებულოს წევრებს, არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელს, მათ შორის კეთილმოწყობის სამსახურის წარმომადგენლებს და ასე შემდეგ. იყო ის, რომ დამატებითი ხარჯებია ადმინისტრაციის ახალი სამსახურის შექმნა. ამაზე ჩვენი პასუხი იყო ეს, რომ შეიძლება არსებულ სამსახურს შეუერთდეს და გამოიყო შტატი, იგივე ბულვარის ადმინისტრაცია გვაქვს, ხო? თქვათ იგივე კეთილმოწყობის სამსახურში თუნდაც გამ, ანუ ბევრი შესაძლებლობა არის ამის ამ პრობლემის გადაწყვეტისა, რაც ნაწილობრივ მაინც დაარეგულირებს აქ არსებულ ქაოსს. მაგრამ თავარი არის, რა თქმა უნდა, მერიამ თვითმართველობა მუშაობა დაიწყოს პარკ
პარკის განვითარების რეაბილიტაციის კონცეფციაზე, ისევე როგორც ბულვარის შემთხვევაში შემუშავდა პროექტი, როგორც და განვითარდეს ბულვარში. პარკსაც ჭირდება იგი გაცილებით მცირე მასშტაბის, მაგრამ ჭირდება. ამის გაკეთება არც თუ ისე ძვირადღირებულია და არც თუ ისე რთული და ნამდვილად შესაძლებელია. ამის არარსებობა რა კონკრეტულ პრობლემებს ქმნის, აი რა გამოიკვეთა თქვენი ერთგვარი კვლევის და აი ამ თუნდაც რა ვიცი, ეს ყვადაღებული მაგალითი ქვის სკამების დადგმა. რამდენად უხდება, რამდენად ჩდება ამ სივრცეში ქვის სკამები. ხო, როდესაც ამ ესეთ გეგმებზე და რეაბილიტაციის გეგმებზე კონცეფციაზე მუშაობენ, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი აზრის კვლევა არის ამის ნაწილი. ხო, საზოგადოებრივი აზრის კვლევის საფუძველზე ჩვენ მივხვდებოდით, რომ ეს არ არის შესაბამისი პარკისთვის. მაგალითად ქვის კულტურები, მაგალითად გულის რაღაცა სკვერი თუ რაც არის. ხო, მაგალითად ასე ლარიღი და ხო 51 ლარი ატრაქციონები 500% არის გაზე, 5 ლარი, 3 ლარი. ასე გაზრდილი ტარიფები, თქვათ, არაფლის ჩანაცვლების ხარჯზე. ხო, ეს რამდენად მისაღებია? ზოოპარკის ტერიტორია როგორ უნდა განვითარდეს? ანუ ამას შექმნის და ერთ ჩარჩოში მოაქცევს თან იმის გათვალისწინებით, თუ რა ისტორიული ღირებულება აქვს პარკს და თქვათ რა დანიშნულება და რა დატვირთვა აქვს. ხო, ანუ ბევრი საკითხი იქნება, რომელსაც მოუყრის თავს და ჩვენ მუშაობის პროცესში გამოვიკვლეთ, რომ ანალოგიები არის არა მხოლოდ დასავლური, ახლოსაც, ხო, თბილისში დედაენის ბაღი, სულ ახლახან მოხდა მისი რეაბილიტაცია, ზიურის პარკი, ხო? ამიტომ ამ ანალოგიების გათვალისწინებაც კი დაიხმარება, ყველაზე მარტივი გზა არის, ხო, თანამშრომლობა ორ თვითმმართველობას შორის. ამის გათვალისწინებაც იმასაც იმუშავეს და არაჩვეულებრივია ორივე და ვიზიტორების რაოდენობას არ უჩივის და თან უფრო კომფორტული გახდა, ხო? ესე გვინდა, რომ ჩვენი პარკი გახდეს, უფრო გადარჩეს, ვიტყოდი, და ვთქვათ, იგივე ზოოპარკის აღების შემდეგ აქ რეკრეაციული ზონისთვის შესაბამისად მოეწყოს ეს ტერიტორია. ისე როგორც ვთქვათ, არა მე, არა კონკრეტულ ამ ავტორთა ჯგუფს, ან რაღაცა თვითმმართველობის რომელიმე წარმომადგენელს, თუ სამეთ როგორც საზოგადოებას წარმოუდგენია და როგორც სპეციალისტები მათი გამოცდილებით ხედავენ ამას. ანუ სპეციალისტები და საზოგადოების რაღაცა ჩართულობა, მათი რაღაც მათ შორის დიალოგი და ამის ხარჯზე განვითარების გეგმის შედგენა პარკის არის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი. დაკო, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუში მონაწილეობისთვის და ნამდვილად იმედი დავიტოვოთ, რომ სწორედ ის ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც აუცილებელია ბათუმის ცენტრალური პარკის განვითარებისთვის შეიქმნება და თვითმმართველობა ყოველთვის იზრუნებს იმ კუთხით, რომ გაითვალისწინებს თითოეული მოქალაქის აზრს იმ სივრცის ფორმირებისთვის, სადაც ეს მოქალაქეები ყოველდღიურად გადაადგილდებიან. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენს, თქვენს წარმატებებს. პარკის განვითარების ხედვაზე ახალი ინვენტარის პროექტსა და მოქალაქეთა თანამონაწილეობის საკითხზე ჩვენ ბათუმის მერიის პოზიციის გაგებაც ვსურდა, თუმცა არაერთი მცდელობის მიუხედავად მერიის შესაბამისი სამსახურიდან პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. გადაცემის ბოლოს კვლა უნდა დაუბრუნდეთ ჰეშთეგს ვაქცინა გვიცავს. COVID-თან ბრძოლაში სწორედ ვაქცინაციას ენიჭება მთავარი პრიორიტეტი. გარდა მოქალაქეთა უსაფრთხოებისა და გარდაცვლილთა რაოდენობის შემცირებისა, მეტი ვაქცინირებული ხელშემშლელი იქნება ახალი შტამების გაჩენისთვის. გიტოვებთ ვიდეო ამბავს კამპანიიდან ვაქცინა გვიცავს და გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე. უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათს, ნახვამდის. კარგად ზანდებით. გამარჯობა, მე მალხაზ რეფეშვილი ვარ, ფაქტმეტრის მთავარი რედაქტორი. აც რა გავიკეთე მაისში, სინოფარმით ავიცერი, მაისის ბოლოდან ვარ ორი დოზით სრულად ვაქცინირებული და შედარებით მშვიდად ვგრძნობ თავს, ვიდრე მანამდე ვგრძნობდი. თუნდაც გვესმოდეს, რომ ვის უნდა მოусმინოთ თუ არა მეცნიერებს და ექიმებს, ხო? მნიშვნელოვანია კარგად გავითავისოთ, რომ ადამიანები მთელი ცხოვრება სწავლობენ, ემზადებიან, კითხულობენ, წერენ, კვლევებს ატარებენ, რომ ასე თვითარებაში, როცა აღმოჩნდება სამყარო, მომზადებულები ვიყოთ და ბუნებრივია სწორედ ეს მომზადება განმოწყობდან დობით. ახლა ამ წუთას ჩემი თანამშრომელი, ერთი თანამშრომელი არის COVID ინფიცირებული და რისკი ჯგუფია და ყველანი ვფიქრობთ, რომ შეძლებს ამ ვირუსთან გამკლავება, სწორედ იმიტომ, რომ ვაქცინირებულია და გაცილებით მშვიდად ვართ, ვიდრე მანამდე ვიქნებოდით. იმიტომ, რომ ზოგადად ყველაზე ცუდ, ყველაზე სუსტ წერტილებში გირტყამს ეს ვერაგი ინფექცია და ბევრი ძალიან ცნობილი ადამიანის მაგალითია, რომლებმაც ვერ მოახერხეს ამ ვირუსთან გამკლავება და ის, რომ
ჩვეულებრივი გრიპია და არაფერი განსაკუთრებული, ჩვენ ასეთ რაღაცებს არ უნდა დაუჯეროთ. ჯერ კიდევ ვერ გამოვედით იმ ეტაპიდან, როცა მოქალაქეებს ვეუბნებით, რომ ტყუილია, რასაც ვაქცინებზე გეუბნებიან ანტივაქსერები. იმაზე არ გადავსულვართ, რომ სწორია, რასაც გეუბნებიან მეცნიერები ვაქცინებზე და ეს თუ არ ვქენით, საბოლოო ჯამში აი ჩვენ ირგვლივ მყოფი ადამიანები, ვისაც ჩვენ გვაქვს უშუალო კავშირი და ვისაც დავარწმუნებთ, აიცრებიან, მაგრამ მასობრივ სახეს ვაქცინაცია ვერ მიიღებს. სტატისტიკებს კითხულობენ არასწორად და არასწორ მანიპულაციურ ინფორმაციას გაწვდიან იმასთან დაკავშირებით, რომ აი მაინც დაგემართება და რა აზრი აქვს ვაქცინის გაკეთებას. ამაზე მხოლოდ ხუმრობა შეიძლება. თუ სიკვდილისგან გიცავს, მეც რას უნდა აკეთებდეს ვაქცინა? გრიპი მაინც გემართება, როდესაც გრიპის ვაქცინით ხარ აცრილი. ბატონები მაინც გემართება, როდესაც შესაბამისი ვაქცინა გაქვს გაკეთებული, მაგრამ მთელი ფუნქცია ვაქცინის ის არის, რომ არ მოგკლას, სიცოცხლე გადაგირჩინოს და მეტი მართლა რა უნდა გააკეთოს ეხა, ხო, რაღაცა ზებუნებრივი არ უნდა მოთხოვ მეცნიერებს. თავარი რაც არის ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა ყველაზე ღირებული, ამას ეს ვაქცინა აკეთებს, ყველა აკეთებს. თან აქ არ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან, ფაიზერი, ასტრაზენეკა, ისინი სინოფარმი და ასე შემდეგ. ყველა ვაქცინა თავის საქმეს, რომ ადამიანი გადაარჩინოს სიკვდილს, აკეთებს და არა მარტო შენ გადაგარჩენს, არამედ ამცირებს სხვების დაინფიცირების შანსს. და უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც ჩვენ ვართ ვაქცინირებულები, მარტო ჩვენი სიცოცხლე კი არ გადავარჩინეთ ამით, ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები გადავარჩინეთ ამით. თუ ვინმე დავარწმუნეთ იმაში, რომ აცრა გაეკეთებინა, უნდა გვიხაროდეს, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება პოტენციურად ერთი ადამიანი გადავარჩინოთ სიკვდილს და მეტი მართლა რა უნდა გააკეთო, ხომ, შენი ცხოვრების განმავლობაში გარდა სიცოცხლის გადარჩენისა? მე ვარ ოჩი კონსელიძე, პროფესიით სოციოლოგი, 12 აგვისტოს სავიცერი ფაიზერის ვაქცინით. ზოგადად ვაქცინების შესახებ მრავალმხრივი და მრავალფეროვანი ინფორმაცია ვრცელდება, ძირითადად სოციალურ ქსელების მეშვეობით, და მეც თავად როდესაც გადავწყვიტე, რომ ავცრილიყავი, მეც რა თქმა უნდა მოვიძიე ინფორმაცია, ვინაიდან ერთი მხრივ თავად ორი თვის წინ გადავიტანე COVID-19-ის ინფექცია და მაინტერესებდა ვაქცინას რაიმე ეფექტი ექნებოდა თუ არა, და მეორე მხრივ ასევე ვარ ალერგიული და ამ მხრივაც მაინტერესებდა აცრის შემდეგ გვერდითი მოვლენები მექნებოდა თუ არა. და რა ინფორმაციას მოვიძიე, მხოლოდ მიბიძგა იქითკენ, რომ ავცრილიყავი და ფაქტი ის არის, რომ თავს ჯანმრთელობის თვალსაზრისით მშვენივრად გრძნობ. ჩვენ რეალურად ისეთ სიტუაციაში ვიმყოფებით ახლა, რომ არჩევანის საშუალება არ გვაქვს. არჩევანი არის ერთი და არჩევანი არის სიცოცხლის გადასარჩენად. და ამიტომ მინდა მე მოუწოდო ყველას, ვინც აქამდე ჯერ კიდევ აცრილი არ არის, რომ მიიღონ გადაწყვეტილება ვაქცინაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ჩვენ სიცოცხლის სასარგებლოდ. და ნუ აიკიდებენ, ეს თქო, მორალურ პასუხისგებლობას სხვების, სხვა ადამიანების სიცოცხლის მოსპობაში. აცრის გაკეთების შემდეგ, როგორც ყველა, მეც ოთახში ვიყავი 30 მოსაცდელ ოთახში ვიყავი 30 წუთის განმავლობაში. ამ პერიოდის განმავლობაში მეც და ჩემს ირგვლივ დაახლოებით 10-15 ადამიანი იყო, ყველა თავს კარგად გრძნობდა. არანაირი გვერდითი მოვლენები მე და სხვებსაც არ ქონიათ. პროცედურა მშვიდობიანად და ასე ვთქვათ, ყველა წესის დაცვით ჩაიარა. ჩემს თავზე ავიღე პასუხისგებლობა, ჩავთვალე, რომ უნდა ავცრილიყავი და ეს მნიშვნელოვანი იყო არამხოლოდ ჩემი ჯანმრთელობისთვის, არამედ იმ ადამიანებისთვისაც, ვის ჩემს ირგვლივ არიან. და ამით მე გარკვეულწილად ზრუნველობა, როგორც რიგითმა მოქალაქემ გამოვიჩინე, ეს იყო ჩემთვის წამყვანი. ამის გარდა, რა თქმა უნდა, ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს აისახება მეგობრებთან ურთიერთობაში, რასაკვირველია, თანამშრომლებთან ურთიერთობაში, სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობის თვალსაზრისით. და ეს, რა თქმა უნდა, ხელს შეგვიწყობს იმ მხრივ, რომ დავბრუნდებით კოვიდამდე არსებულ პერიოდში, მარტივად არა, რასაკვირველია, მაგრამ ხელი შეეწყობა იმას, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ იმ რეალობას, სადაც ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან, ერთმანეთთან ურთიერთობენ, ერთმანეთის ნახვის სურვილი აქვთ, მათ შორის ერთად დროს ატარებენ სუფრასთან თუ, რა ვიცი, ღამის კლუბებში. ჩემი აზრით, ამაზე დაფიქრება ღირს იმ დროს, როდესაც ვიღებთ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, ავიცრათ თუ არა.
მოგესალმებით, მე ვარ ნაცო ბერიძე გაბაიძე, 37 წლის განათლების სპეციალისტი, პოლიტიკის მაგისტრი. ავიცერი პირველივე შესაძლებლობისთანავე. თან ეს ძალიან მალე მოხდა, როდესაც ახალგაზრდა ქალი გარდაიცვალა და მე ვერ ვიტყვი, რომ არ ვღელავდი. ვერც იმას ვიტყვი, რომ ჩემი ახლობლები, მშობლები არ ღელავდნენ. თუმცა ვარ მარტოხელა დედა, მყავს პატარა შვილი, მყავს მშობლები, რომლებიც ასაკში არიან და მათ არაერთი ტკივილი გადაიტანეს. ჩემმა შვილმაც ძალიან დიდი ტკივილი გადაიტანა, როდესაც მამა დაკარგა. Და მე ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთო, როგორც პასუხისმგებლიანმა ინდივიდმა, იმისთვის, რომ ჩემს შვილს და ჩემს ოჯახს ის ტკივილი, რაც ჩვენ ერთხელ უკვე გავიარეთ, ამ ტკივილის წინაშე მე ისინი შეგნებულად აღარ დავაყენო. პატივი ვეცი, როგორც ჩემს ოჯახს და დავიცავი ისინი უფრო მეტი ნერვიულობისგან, ასევე პატივი ვეცი საზოგადოებასაც, იმიტომ რომ მივეცი მაგალითი ერთმანეთზე ზრუნვის. დავამატებ იმას, რომ კოვიდი ჩემს ოჯახს პირადად შეეხო. ამ დაავადებამ ჩემს ძალიან ახლობელ ადამიანს წაართვა შვილი, ჩემს დეიდას, ახალგაზრდა ჯანღონით სავსე, იმედებით და გეგმებით სავსე ადამიანი. დაავადება შეეყარა ჩემს ძმას. ჩვენ უკვე აღარ გვქონდა იმის ფუფუნება, გვეფიქრა, რახან ახალგაზრდა ადვილად გადაიტანს. ძიმე ფორმით გადაიტანა დაავადება, დასჭირდა ჰოსპიტალიზება და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამოქალაქეები არაერთ სტატიას გაეცნენ, სადაც საუბარი იყო იმ ადამიანების ისტორიებზე, რომლებიც მოხვდნენ საავადმყოფოებში. მეც კი ბევრჯერ სტატია ბოლომდე არ ჩამიკითხავს და მე ჩემი თავისთვის შემიხსენებია, რომ თუ კი ამ შიშს არ შევინარჩუნებ და ეს პასუხისმგებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არა გვაქვს იმის ფუფუნება, რომ აღარ გავეცნოთ რა ხდება, რამდენი ადამიანი გარდაიცვალა, რა მძიმეა საავადმყოფოებში მდგომარეობა პაციენტებისთვის და ექიმებისთვისაც, მაშინ ნამდვილად არავინ არ ავიცრები. ჩემს ძმას ერთი ვაქცინა უკვე გაკეთებული ჰქონდა და ვფიქრობთ, რომ ეს იყო ხელშემწყობი იმისთვის, რომ მოახერხა განკურნება და საავადმყოფოდან გამოსვლა. ლოკდაუნს რაც შეეხება და სკოლების დაწყებას, ჩემმა შვილმა სკოლა დაიწყო ლოკდაუნის პირობებში და მე მახსოვს შემდგომ, როდესაც სასკოლო პროცესი აღდგა და სანდრო პირველად თებერვალში წავიდა სკოლაში, რამდენად მრავალფეროვანი ემოციებით დაბრუნდა. ნამდვილად გაიცნო თავისი მეგობრები, ითამაშა, ნახა მასწავლებელი, ნახა სასკოლო გარემო, ჰქონდა საშუალება ეთამაშა ფეხბურთი, ეხატა, გაეზიარებინა ისტორიები და ამბები თავისი კლასელებისთვის. 3 წელიწადში მამა ჩემი 90 წლის გახდება და მე მინდა, რომ ამ დღეს ორივე ვიყოთ და ამას ჩვენ ვერ შევძლებთ, თუ კი ერთიანად არ გავიაზრებთ ვაქცინაციის მნიშვნელობას, ერთიანად არ გავიაზრებთ ჩვენს როლს და არ ვიტყვით, რომ აი ერთი ადამიანი რას შეცვლის. დიახ, ჩვენ ერთი ადამიანი ჩვენი პასუხისმგებლობით, ჩვენი მაგალითით ვცვლით ძალიან ბევრ ამეს. უნდა ავიცრათ, სხვა გამოსავალი დღეს არ არსებობს.